ჩვენთან სტუდიაში იმყოფება ნეიროქირურგი ედიშერ მაღალაშვილი. მოგესალმებით ბატონო ედიშერ, ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ, რომ გამონახეთ დრო და მოგზავნით ჩვენთან სტუდიაში. მნიშვნელოვან თემებზე უნდა ვისაუბროთ დღეს, აქტუალურ თემებზე. პირველ რიგში საინტერესოა შევეხოთ თავის ტვინის, ვთქვათ, სიმსივნეებს და იმ ოპერაციებს, რომლებიც აქტიურად ტარდება. ეს არის ენდოსკოპიურ ოპერაციებზე მაქვს საუბარი, რომლებიც როგორც აი სწორად გამოვთქვათ თუ არა, არ ვიცი, მაგრამ ცხვირის გავლით ტარდება. ანუ ტვინს უკავშირდება ცხვირის გავლით. ანუ ეს ყველაფერი აგვიხსენით, რამდენად დანერგილია ეს მსოფლიოში, რომ დანერგილია, ვიცით, თუმცა საქართველოში რამდენად ფეხი მოიკიდა ამ ოპერაციებმა თუ იშვიათ იცითრაში, ასე საერთოდ იმაზე საუბარს, რასაც ვაკეთებთ, ყოველთვის უფრო მირჩევნია ხოლმე საუბარი იმაზე, რასაც ვერ ვაკეთებთ, რაც არ გამოგდის, რაც გასაუმჯობესებელია და ასე შემდეგ. მედიცინის პრინციპში ისეთი რთული დარგები, როგორიც ნეიროქირურგია, საქართველოში არა, მსოფლიოს მასშტაბით მუდმივ გაუმჯობესებას ითხოვს, ვინაიდან ისეთ სპეციფიურ დარგში საკმაოდ მაღალი არის როგორც ლეტალობა, ისე ინვალიდიზაცია და თქვენ გესმით, რომ არაფერი არ მოგონილა ერთ წამში, ყველაფერი ეტაპობრივი გაუმჯობესებით, ცოდნის დაგროვებით, მატერიალურ-ტექნიკური ბაზის გაუმჯობესებით მიმდინარეობს. ესევე არის ეს ენდოსკოპიური ოპერაციები. ოფიციალურად ამას ქვია ენდოსკოპიური, ენდონაზალური, ტრანსფენოიდალური ოპერაციები. ენდოსკოპიური რატო ხვდებით? ენდონაზალური, იმიტომ რომ ცხვირის ღრუში მიმდინარეობს ოპერაციის ძირითადი მასა. ტრანსფენოიდალური, იმიტომ რომ სფენოიდალური, ანუ ძირითადი წიაღის გავლით შევდივართ ჩვენ ინტრაკრანიალურ, ანუ ქალასში და სივრცეში. ოპერაცია პრინციპში ძალიან დიდი ისტორია აქვს ტრანსნაზალურ, ანუ ცხვირის გავლით ოპერაციებს. 1909 წელს არის ჯერ კიდე ჰარვი კუშინგის მიერ მოგონილი, თუმცა მან ძალიან მალევე, სადღაც 15-16-17 წელს თქვა უარი ამ ოპერაციებზე, რადგანაც მაშინ ძალიან დიდი სიკვდილიანობა ჰქონდა, თუმცა ეს იდეა უკვე არსებობდა საუკუნეზე მეტი სიკვდილის და ტექნიკის ეტაპობრივი განვითარებამ, ლედ განათებამ, მაღალი გარჩევადობის კამერებმა, რომლებიც შეგვიძლია ამ ცხვირის გუშინ დავაყენოთ და მონიტორზე გამოვიყვანოთ გამოსახულება, ფერების გადმოცემა, მატრიცების დახვეწა, ამ ყველაფერმა ნელ-ნელა ამ ოპერაციების როგორც ხარისხი, ისე სპექტრი გაზარდა. ანუ თუ დაუშვათ ადრე მხოლოდ ჰიპოფიზის ადენომები კეთდებოდა ტრანსნაზალურად, დღეს უკვე სხვა სიმსივნეებიც შეგვიძლია, მენინგიომები და ასე შემდეგ, ვაკეთოთ ენდოსკოპით ცხვირიდან ტრეპანაციის გარეშე. ისე საერთოდ როგორ არის, თანამედროვე მედიცინა ემსახურება, ჩვენ პრინციპში ვერავის ვერ ვარჩევთ, ჩვენ ვახანგრძლივებთ სიცოცხლეს და ჩვენ ვინარჩუნებთ მაქსიმალურად შესაძლებელ სიცოცხლის ხარისხს სიტუაციიდან გამომდინარე. საერთოდ განკურნება შეუძლებელია ამ დროს? ვერ დაიჭირავს სიკვდილსა გზა ვიწრო ვერ საკლდაოვანი, ამიტომ საერთოდ განკურნებას, ან თანამედროვე მედიცინა ალბათ შესაძლებელია, ოღონ აქამდე ჯერ მედიცინა არ მისულა, რომ ადამიანი უკვდავი გახდეს. მე დარწმუნებული ვარ, რომ არა, მაგას საერთოდ განკურნება ამას ქვია ჩვენი გადმოსახედვით. გასაგებია. იცით რა შეასაკმე, თუ სიტყვაზე 70 წლის წინ სიცოცხლის ხანგრძლივობა იყო 40-50 წელი, დღეს უკვე არის 60-75. მოლოდინები გვაქვს, რომ 30-40 წლის შემდეგ საშუალო მასაში 100 წელს გადავაბიჯებთ თავისუფლად და ასე შემდეგ. ეს მუდმივად ვითარდება. ჩვენ ვიცით, რომ საუკუნეების წინ 100 წელზე მეტი ხანი ცხოვრობდნენ და დიდხანს საწყობა ძალიან ისუათი იყო, ესე ძალიან ისუათი იყო ესეთი შემთხვევები. აი მასაში რო აიღოთ საშუალო არითმეტიკული, საუკუნეების წინ სიცოცხლის ხანგრძლივობა 30 წელს არ უახლოვდებოდა, იმიტომ რომ იყო მუდმივი ომები, შემოსევები და საშუალო სიცოცხლის ხანგრძლივობა. ეს არ არის 1-2 ადამიანი, რომელმაც 100 წელზე მეტი მიაღწია. უბრალოდ ძალადობრივი სიკვდილით კვდებოდნენ მამაკაცთა მოსახლეობის უდიდესი ნაწილი, ხო მარტო ისტორიას რო გადავხედოთ ჩვენსას. ბატონი დიშერ, თქვენ ქალაქში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და წარმატებული ნეიროქირურგი ბრძანდებით, გამომდინარე იქიდან, რომ ურთულეს ოპერაციებს ატარებთ და აი უფრო გასაგები რომ იყოს ჩვენი ტელემაყურებლებისთვის, რა სახის ოპერაცია და აი რა შემთხვევაში კეთდება? რამდენად ხშირია, თქვა ზოგადად, აი ეს შემთხვევები და ასევე აქ ასაკს თუ აქვს მნიშვნელობა, აი ამ ყველაფერზე რომ გვესაუბროთ. მეც მაინტერესებს მაყურებლის არეს. მე არ ვარ, მე ვარ დიდი გუნდის წარმომადგენელი, შეიძლება პირადად ჩემი სახელი ცოტა უფრო ხშირად ჟღერდეს
თუმცა მუშაობს დიდი ძალიან დიდი გუნდი, რომლის უგულებელყოფა არ შეიძლება, ეს არის თბილისის ცენტრალური საავადმყოფო, რომელმაც ეს გარკვეული ტიპის რა ვიცი, შექმნა ფასეულობა, ასე ვთქვათ, ქართულ მედიცინაში. Ну, ოპერაციების ოდენობა ძალიან დიდია, თუმცა დღესდღეობით ეს სიმართლეს რომ გაუსწოროთ, თვალი არც ჩვენი მედიცინა, მარტო მედიცინა არა, ქვეყანა, მე მგონი, არ არის ჯერ სათანადო დონეზე განვითარებული. შესაბამისად, ჩამორჩენა არა მარტო მედიცინაში, ფეხბურთში, მშენებლობაში, მე მგონი, ყველა ასე ბევრი მიმართულები ყველა ჩამორჩენა სამწუხაროდ, განათლება პირველი ალბათ. განათლება რაც მნიშვნელოვანია და რის შედეგათაც მოდის ეს ყველაფერი დანარჩენი. რა თქმა უნდა, მედიცინაში ხა ჯობნი არილევა, თუმცა ჩვენ ძალიან ბევრ ოპერაციას ვაკეთებთ ქვეყნის მასშტაბით უკვე, მარტო მე არის ჩემი წინათაობაც ამ კლინიკაში მომუშავე უკვე 30-35 წელია ლიდერია ამ სფეროში ქვეყნის მასშტაბით. ჩვენ საშუალოდ ვასრულებთ სადღაც 1000 ოპერაციას წელიწადში, რაც ძალიან დიდია. იცით რა შეასაქმე, გააჩნია ისე რაც დარდები, ეს ყველაფერი ფარდობითი არის სინამდვილეში. საქართველოში ყველაზე დიდი ნეიროქირურგიული განყოფილება, ყველაზე მეტ ოპერაციას ატარებს, შესაბამისად ყველაზე დიდია ცოდნაც დაგროვილი განვითარების პერსპექტივაც და ასე შემდეგ. მეორეს მხრივ გერმანული და ამერიკული სტანდარტებით ნეიროქირურგიული განყოფილება მინიმუმ უნდა ასრულებდეს სადღაც 2000 ოპერაციას და ზევით. თუმცა ამაში ჩვენი დანაშაული არის, უბრალოდ მე მგონია რომ პოლიტიკური პრობლემა იყო, აი სახელმწიფო სამედიცინო სისტემის გაუქმებამ შემოიღო ძალიან ბევრი მცირე ზომის საავადმყოფო, სადაც ერთი ნეიროქირურგი ასრულებს 100 ოპერაციას წელიწადში. რა თქმა უნდა, ის სათანადო ხარისხს ვერ მიიღებს ვერანაირ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს ძალიან რთული და კომპლექსური პათოლოგია, ნებისმიერი თავის ტვინის პათოლოგია, რომელიც ძალიან დიდი გუნდის მუშაობას მოითხოვს და შესაბამისად აი კრიტიკულ ზღვარამდე, რომელიც თანამედროვე ევროპულ და ამერიკულ მედიცინაში არის მიღებული, რომ უნდა იყოს სადღაც 2000 და მეტი ოპერაცია, ჩვენ სამწუხაროდ ჯერჯერობით ვერ მივედით. თუმცა იმედია ამ დაკვეთას მალე მიუახლოვდება. ბატონო ედიშერ, აი მეორე მნიშვნელოვანი საკითხი გარდა აი ამ ოპერაციებისა, რომელზეც ენდოსკოპიურ ოპერაციებს გულისხმობთ ცხედიდან ვისა უბრალოდ ნაწილობრივ, არის მნიშვნელოვანი საკითხი, ეს არის ინტრაოპერაციული ნეიროფიზიოლოგიური მონიტორინგი, ესე ქვია, და ჩვენ გვინდა რომ აგვიხსნათ და უფრო განგვიმარტოთ მაყურებლისთვის, რომ უფრო გასაგები იყოს, რას გულისხმობს ეს მონიტორინგი. ჩვენ როგორც ვიცით, ნეიროქირურგიული ოპერაციები დაკავშირებულია ძალიან ბევრ ადამიანის სხვადასხვა თქვათ ნაწილთან, იგივე ოპერაციის შესაძლოა დაქვეითდეს მეტყველება, კიდურების მოძრაობის უნარი და ასე შემდეგ, და აი ეს მეორე ამცირებს, როგორც ვიცით, ინვალიდიზაციას, აი მოგვიყევით ამ ყველაფერში. იცით როგორ არის, ესეც პრინციპში ეს საოცარი რაღაც არის, როცა ვსაუბრობთ მეთოდზე, რომელსაც პრინციპში ამ ეტაპზე მარტო მე და ჩვენი ნეიროფიზიოლოგიური ჯგუფი აკეთებს საქართველოში, თუმცა აქვე აღსანიშნავია, რომ ეს მეთოდი არსებობდა ჯერ კიდევ საბჭოთა საქართველოს დროს, საქართველოში კეთდებოდა, ეს არის ველოსიპედი, რომელიც ჩვენ მოვიგონეთ. უბრალოდ აი ეს ტრადიციები დიდი ინსტიტუციების დაშლასთან ერთად, როგორიც იყო რესპუბლიკური საავადმყოფო ნევროლოგიის ინსტიტუტი, კარდიოლოგიის ინსტიტუტი, ეს ყველაფერი ჩამოიშალა 90-იან წლებში, ეს მეთოდიც დაიკარგა. რაში მდგომარეობს მეთოდის არსი, ეს მარტივად და მაქსიმალურად პოპულარულ ენაზე რო სადო ახსნა, ნერვული იმპულსი არის ჩვეულებრივი ელექტრონული დენი, რომელსაც აქ თავის სიხშირე, სიმძლავრე, წინაღობა და ასე შემდეგ მრავალი მახასიათებელი. თავის ტვინიკა ნერვული ქსოვილი ზოგადად შედგება ორი ნივთიერებისგან, ეს არის თეთრი ნივთიერება და რუხი ნივთიერება. თეთრ ნივთიერებაში ხდება აი ამ ელექტრონული დენის წარმოშობა, ელექტროსადგურია უხეშად რო აღვიქვათ. ხოლო თეთრი ნივთიერება, ეს არის თავის ტვინის გამტარი გზები, ზურგის ტვინის გამტარი გზები, პერიფერიული ნერვული სისტემა, რომლითაც წარმოშობილი იმპულსი
უნდა მივიდეს შესაბამის სამიზნე ორგანომდე. Ну, ხეშად რო ვთქვა, თითის მოძრაობა. თითის ან ნებისმიერი ნებითი მოძრაობა იბადება თავის ტვინის ქერქში. დღესდღეობით თავის ტვინის ქერქი სრულიად კორტირებულია, ანუ რუკაზე არის გადასული, ასე ვთქვა, და ჩვენ ვიცით თავის ტვინის რომელი ქერქის უბანი რა მოძრაობას, მეტყველებას, რას იწვევს, ასე ვთქვა. მაგალითად, ну, აი, ხეკიდურების მოძრაობა ცნობილია არსებობს პრეცენტრალური, პოსტცენტრალური ხვეულები, რომლებშიც ხელი, ფეხი, თითი, ენა, სახე ზუსტად ლოკალიზებული არის, სადა არის. რა შეგვიძლია გავაკეთოთ ინტრაოპერაციულად? ჩვენ უხეშად რო ვთქვათ, იმპულსი წარმოიქმნება თავის ტვინის ქერქში, შემდეგ თავის ტვინის გამტარი გზით ჩამოდის ზურგის ტვინამდე, ზურგის ტვინის გამტარი გზით მოდის შესაბამის დონემდე, პერიფერიული ნერვის სახით ტოვებს ცენტრალურ ნერვულ სისტემას და გამოდის, პერიფერიული ნერვი მიდის კუნთამდე, კუნთი სურტყავს დენს, კუნთი იკუმშება, თითი მოძრაობს, ოღონდ ეს თითის მოძრაობა არის ნებითი. ახლა თქვენ ეს ყველაფერი უკვე გაიარეთ, ხო? ხო, ეს არის ნებითი აქტი, რომელიც დაიბადა თავის ტვინის ქერქის გარკვეულ უბანში. ეს უბანი ჩვენთვის ცნობილია, გზა ჩვენთვის ცნობილია. და უშოთ ვაკეთებთ, აი უხეშად რო წარმოიდგინოთ, მოიყვანეს კისრის ძალიან ძიმე ტრავმა, რომელიც არის საყელოში. გადავიღეთ, რა ვიცი, კომპიუტერული ტომოგრაფია, რენტგენული კვლევები და ცნობილია, რომ კისერი არის მოტეხილი და აქვს ცდომილების საშიშროება, შესაბამისად პაციენტის გართულების რისკი არის რა, კისერს ქვევით მოწყვეტა. ეს ძალიან დიდი რისკია, კისერს ქვევით მოწყვეტა, ჩვენ საშუალება გვეძლება გავაღიზიანოთ თავის ტვინის ქერქი, პასუხი ჩავწეროთ პერიფერიაზე, ხელში, ფეხში არ აქვს მნიშვნელობა და საყელოს მოხსნის პროცესში არ დაგვიზიანდეს კისრის გამტარებლობითი გზები და პაციენტი გადავარჩინოთ კისერს ქვევით მოწყვეტას. კისერს ქვევით ინვალიდიზაცია, ტეტრაპარეზი ქვია, ამას პოპულარულ ენაზე ვწდილო. შესაბამისად ძალიან ბევრ დაავადებაში ეს გვიმცირებს ინვალიდიზაციას, თუმცა ეს მეთოდი ახალი არ არის, ძველი ტრადიციული მეთოდია, რომელიც ასევე ოღონ იმ პერიოდის შემდეგ, რა თქმა უნდა, 80-იანი წლების შემდეგ დაიხვეწა კომპიუტერული პროგრამები, რომლებიც ამ ინფორმაციას ამუშავებს და ასე შემდეგ და გაცილებით უფრო ინფორმატიული გახდა. აი, ახლა ზუსტი რატომ არის აუცილებელი, რომ თქვათ, ავარიები იქნება თუ რაღაცა არ მოხდეს, ესე იგი, მოძრაობა, არასწორი მოძრაობა. ხო, ანუ ავარი პირველი დახმარება, ხო, რომ აღმოჩნდა, რომ მოსახლეობამ თვითნებურად არ აღმოუჩინოს პაციენტებს დახმარება და დაელოდოს სასწრაფო დახმარებას. ეს არის უკიდურესად მნიშვნელოვანი, ან გავლილი უნდა კონდეს მოსახლეობას, უნდა იცოდეს როგორ დაუწეს დახმარება. ბატონო ვიდიშერ, ძალიან ცოტა დრო დაგჭირდა, თუმცა არ შემიძლია. ხოთ, არ გიფიქრიათ მსახიობობაზე, თავიდანვე განაცხადები ქონდათ, რომ ექი. არა, თავიდანვე არაფერი, ეს ეტაპობრივი განვითარება იყო, მაგრამ იცით როგორ, არა, პრინციპში არა, არ ვიფიქრია, უფრო მედიცინისკენ ვიყავ, უფრო ფუნდამენტური მეცნიერებისკენ. ჩავაყედოთ საქმის კურსში. ხშირად გინახავთ ის ფილმები, სადაც ბაბუა თამაშობს? კი, და ძალიან ბევრი და სხვა შორის ისეთი ფილმები მაქვს ნანახი. კაზუის და აი ძალიან იშვიათი რო არის მოსფილმზე გადაღებული ფილმები და საოცარის კონდა ალეგ ეფრემოვი, ალბათ იცით. ალეგ ეფრემოვის შვილიშვილი ოლგა, აი ისე აღმოჩნდა, რომ მე მოსკოვში მუშაობდი 8 წელი და 8 წლის განმავლობაში გავიცანი და ნუ რო აღმოაჩინე, ვისი შვილიშვილი იყო? და იმანაც აღმოაჩინე, და ბაბუამისი ერთ ფილმში თამაშობდნენ ძალიან ბევრი წლის წინ და დაუჯექით ერთად უყურეთ ამ კინოს. კარგი განსაიდეო. კი, საოცარი. მაინც ვუთხრათ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ ბატონი ედიშერი არის ბატონი ედიშერ მაღალაშვილის შვილიშვილი, ცნობილი მსახიობის და თქვენ ოჯახში ძალიან ბევრი მსახიობია. ბევრი ხელოვანია, ზოგადად ქვეყნის ოჯახში. ბევრი ხელოვანია, დიახ. ბატონო ედიშერ, უღრმესი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ მართლაც აი ამ რთულ საქმეში, რომელსაც ემსახურებით და კიდევ გვაქვს იმედი, რომ სხვა დროსაც შეხვდებით ერთმანეთს და ვისაუბრებთ წინსვლაზე და წარმატებებზე, რაც ამ დარგში როგორც თავად ვწანდეთ, ეტაპობრივად ვითარდება, როგორც ყველა სფერო და შესაბამისად ეს დარგიც არის გამონაკლისი. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, შევახსენებთ მაყურებელს, ნეიროქირურგი ედიშერ მაღალაშვილი გვესაუბრებოდა პირდაპირ ეთერში.